გამარჯობა! ეს არის Bros Tutorials-ი და დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ როგორ განმოვიწეროთ Minecraft-ი. გამარჯობა. პირველ რიგში შევდივართ ru.org-ზე. ამის ლინკი იქნება აღწერაში. მე ვაწერთ, თქვენ ჩამოდიათ და ვაწერთ Minecraft 1.9-4-ს, ზევით არის ბიჭო, ცოტა. აჰა, აი იქ არის. აი, მაგას ვაწერთ. შემდეგ უნდა მიცეს კაჩად Minecraft-ს. და ძალიან მალე იწერს. შემდეგ, ანუ ეს ისეთ ვერსიაა, რომ ყველაზე დებილობა ვერსიიდან შეგიძლია ყველაზე მაგარი გადმოიწერო, ანუ შეგიძლია ყველა ვერსია გამოიწერო, 1.10-დან დაწყებული 1.9-4-ის დამთავრებული თუ 1.0. აქ ისეთებია შეგიძლია. კაჭო, ჩვენ უკვე გადმოწერილი გვაქვს და აი აქედან გავაგრძელებთ რა. აი ამას რო გადმოიწერს, ამ პრინციპში ესეც გადმოიწერა. აი, ეს გადმოიწერა ჩვენი ისა. მივწერთ Open. გავხსნათ. და yes. გაიხსნება თვითონ ახლა. ამოაგდებს TNT-იან ქალს, რომ ქალს. მიხსნება ახლა. შემდეგ მოხაზეთ. I agree to terms and რაღაც ბლა ბლა ბლა. Next, Run Minecraft უნდა მისდეთ next და finish. მერე გამორთავთ ამას, ეს დაიკიდე დედაჩემის რაღაცებია. ანუ ცოტა ხანი დაველოდებით და მერე ისა, მერე ამ Minecraft-ს ru.org-ი და რაღაც უბედურობა რო აწეროს, არ გვაწყობს, ხო? Renames მიცემთ. აქ დააჭერთ და წაშლით ამას. და გამოვა უფრო კარგი რომ Minecraft მე რავი ხო რა. მერე enter აი აქ შედით. ზორდატივი არა. აქ დააჭერთ. მერე აქ შეგიძლია დაირჩიოთ ნებისმიერი ვერსია. აი მაგალითად ჩვენ ახლა ერთ ვერსიას გადმოვიწერთ. ერთი ვერსია გადმოვიწეროთ და ვანახოთ. მაგალითად ჩვენ ხო თავიდან 1.9-4 გადმოვიწერეთ, 1.9-4, ანუ ეს 4G აი relays. ანუ ამაზე გადმოწერა არ გვჭირდება 1.9-4-ის ვერსიაზე, მაგრამ თუ ჩვენ მოგვირდება 1.8 ვერსია, უნდა მივცეთ installs და ამასაც გადმოვიწერს. სულ ეს იყო ეს დღევანდელი ჩვენი ტუტორიალი Minecraft-ის გადმოწერა. თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და subscribe-ეთ, გააზიარეთ გადადით ჩვენი Facebook-ის გვერდზე, იმიტომ რომ მართლა გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა, იცოდეთ თქვენი მხარდაჭერა არის ჩვენი სტიმული. მე რავი. და ნახვამდის შემდეგ ტუტორიალამდე.